თუ იცით ნამდვილი ხინკლის მომზადება? მე დღეს უნდა ვისწავლო. წამომყევით. მიმართულება ფასანაური. გზაში საათი და 15 წუთი გვჭირდება, თუმცა გზა მოსაწყენი რომ არ იყოს, მომზადებული უნდა ვიყო. გასართობი ბევრი მაქვს მანქანაში. ჩემთან ერთად გზაში მგზავრმა რომ არ მოიწყინოს, პლანშეტისთვის მაქვს სპეციალური სადგამი, კომფორტული მგზავრობისთვის. თუმცა სერიალს ვინ უყურებს საცმაცუნოების გარეშე? გაჩვენოთ ჩემი საყვარელი უჯრა მანქანაში. და თუ თქვენ ასეთი უჯრა არ გაქვთ, მაშინ გირჩევთ რომ გქონდეთ. ერთი მე მომეცი, ერთი შენ. ძალიან მჟავე, არა? ჯერ ყვითელი გავსინჯეთ ჩვენ. ვარდისფერი მგონი ტკბილი იქნება. გზაში დრო ისე გავიდა, საერთოდ არ გვიგრძნია და ამასობაში ჩამოვედით დანიშნულების ადგილას. როცა მანქანა ჭკვიანია, თავისით იკეტება. ჩამოვედი ფასანაურში, ვიმყოფები რესტორანში ორი არაგვი, სადაც ჩვენი დიასახლისი ქალბატონი ეთერი მასწავლის ნამდვილი ხინკლის მომზადებას. დაახლოებით 2 კილო ფქვილი. რა თქმა უნდა, სრული რეცეპტის ვიდეოც გადავიღეთ. ადვილია აი ესე. მომზადების ყველა საიდუმლო გამიზიარეს, მაგრამ ბევრი უნდა ვივარჯიშო საუკეთესო შედეგისთვის. ხინკლის ვიდეო რეცეპტი სრულად შემდეგ სერიაში. თუმცა სანამ თბილისისკენ მოვდივარ, აქვე ჩაგეკითხებით.